გამარჯობა მეგობრებო, ახლა მოწერება გაიხარხა. გამარჯობა და ახალ წელს გილოცავთ. ასევე მეც გილოცავთ. ეს 2024 წელი ყოფილიყო ყველაფერი კარგის მომტანი თქვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ოჯახებისთვის. რავი, ყველანაირი ნატრა ასრულებოდეთ. და რამე? რაც გულში გაქვთ. სურვილიან საჩუქარ. და რა ვიცი? აი ხა შამპანურს გავხსნი, მე და ბატონი დავიწი და არაფეთქი. არაფეთქი რა, პატარა ხო აღარა ვარ. მოკლედ ეში არა ვართ, ეხლა მეტანა მეტა ბატონი დავიწი. ახალი წელია რა. გადაწყვეტით. ერთ სადერძელოს გეტყვით ამ ახალ წელს, ბევრს არ შეგაწყენთ. ცოტა ღარიბული სუფრა გვაქვს, მაგრამ არა, გულით არის, აჰა შენ. მანდარინ და ესე ჩურჩხელა. აშა ასე მეგობრებო. ყველა დიდ მადლობას მოგახსენეთ, ვინც ამ წელს გვერდზე გვედგა მორალურად, ფიზიკურად, ფინანსურად, ღიმილით. ლაიქის დაწერით თუ მაგას მნიშვნელობა არა, რა, სუყურეს. კიდე ყველას მინდა მადლობა მოუხადო იმ კომპანიებს, ვინც ჩვენთან თანამშრომლობდნენ ამ წელს. და გვეხმარებოდნენ. გვეხმარებოდნენ აუცილებლად. განსაკუთრებით ვიესეთ ჯორჯიას და ჰეპიდოქს. იმიტომ რომ ეგენი ეხლას თანამშრომლობენ ჩვენთან, ზოგი წავიდა, ზოგი მოვიდა, იგი წავიდა, წამოვა, ქვიშანი დარჩებიანო, ეგრეა ბატონო, დავით ანკო. პატარებს კარგად სწავლას გისურვებთ, დიდი ხალხის გამოსვლას, აი რომ საამაყო შვილები დაიზადოთ, გაიგე ბატონო დავით. დიდებს კიდე რა ვიცი? სამჩეს რო იძახიან მაგას არ ვიცი, კაცო, სულ ყველაფერ კარგს გისურვებთ. ჯამთელად იყავით. ჯამთელად იყავით. თავარი რაც არის, ჯამთელა სული სიმხნევი არ დაგეგარგოთ არასოდეს. ეგრე არ არის ბატონო დავით. თუ ადამიანი სულის დაიცა, იმის საქმე წასული. გაიგე? ბრძოლას ყოველთვის აზრი აქვს. ვინც ავოთახართ, გამოჯამთელებულიყავით. გამოსულიყავით რა, აღარ წამალი დაგჭირვებოდი და აღარც არაფერი რა. ისე კარგად, ჯამთელად. თავარი ჯამთელობაა, დანარჩენს კიდე მაგის დედაც ვატელი ყველა ბოლო ან ვიყიდა. ან ვიყიდ ახლ ჩავიქრებთ, იმიტომ რომ ვისაც ძალიან ძვირიანი მანქანა არ აყავს და ისე მანქანა ყავს, იმას ანატრობს, ზოგი იმას ნატრობს, ზოგი ამას ნატრობს. ერთმა კაცმა თქვა, სულ ახალ ფეხსაცმელს ნატრულობდიო, სანამ უფეხებო კაცი არ ავნახეო რა და მოდი რა. ჯამთელობას გისურვებთ სულს, გაიხარე, ძმებო, დებო, ჯელებო, ახალგაზრდებო და ხნიერებო. სულს გაგიმარჯოთ, ბედნიერებად და ჯამთელას ყოფილი. კარგად იყავით. და ახალ წელს ახალი შემართებით ბატონო დავით. შევესწრებთ რომ ჩვენი ამბავი გავაგზავნოთ, ხო? გავაგზავნოთ. ესე ჩვენ ისტორია. ისტორია. კარგად იყავით, გენაცო. ამინ. ვაჰ, რა ლამაზად წავიდა. შემდეგ ვიდეომდე.